კაროჩე, ჩემო მეგობრებო და ჯიგრებო. ობობა, გამოჯიგა გარეთა განცხადება უნდა გავაკეთო დიდი რა. ჩემო მეგობრებო, ყველანი ჩემიანები ვინც ხართ, მინდა გითხრათ, რომ მე შრეკიმა თქვენი სიყვარული ვიგრძენი, გაიგეთ? ამიტომა გადავწყვიტე ახალი გვერდი რო გავაკეთო. აქაც ვიქნები ხოლმე და იქაცა. იქაცა და აქაცა. გავაკეთო კი არა ბიჭო, გავაკეთე უკვე რა. ხო, დედა, ობობა, შენ რას იტყვი? ხო, მოკლედ ჩვენო მეგობრებო, შრეკის უნდოდა რომ ქონოდა თავის საკუთარი ისტორიები, ამიტომაც გააკეთა ახალი გვერდი, სადაც დადებს ხოლმე თავის ვიდეოებს. იქ ვიქნებით ჩვენც და თითქმის ყველა გმირებიც, მაგრამ შრეკის გვერდით უფრო მეტად ეყოლება ხოლმე თავისი ვირი. ხო, ბიჭო, ჩემი ვირი მაგრად მიყვარს, გაიგე? გაუფორმე კონტრაქტი და ამის მერე სულ ჩემთან იქნება ხოლმე რა. ხო და ასე ჩემო ჯიგრებო, ვისაც გინდათ რომ ჩემი გადაკეთებული ისტორიები არ გამოგრჩეთ, ამიტომაცა გოგო, რაც აკეთებ მანდა? ო, კარგი ხო. ვისაც გინდათ რომ ჩემი გაკეთებული ისტორიები არ გამოგრჩეთ, გამოიწერეთ ჩემი გვერდი დაალაიქეთ ის პირველი ვიდეო, ეგ არის უბრალოდ გახურების, აი გაიგეთ. მოკლედ უთხარი შენ ეხლა ჯიგა ობობა. მოკლედ ჩვენო მეგობრებო, ამ ვიდეოს დაბლა აღწერაში იქნება ლინკი, სადაც შეხვალთ და გადახვალთ შრეკის ახალ გვერდზე, სადაც გელოდებათ ახალი ვიდეო და თუ იქნება ბევრი გამომწერები, ექნება ვიდეოებს ნახვები, ბევრი ლაიქები და კარგი კომენტარები, მაშინ შრეკი გააგრძელებს თავის გვერდზე ვიდეოების დადებას. და თუ არა და იფიქრებთ თქვენ ისე, რომ ჩვენს ქვეყანას მხოლოდ ერთი გვერდიც ეყოფა ასეთი ანიმაციების, მაშინ შრეკი დარჩება უბრალოდ ამ გვერდზე როგორც ყოველთვის ჩემთან. მოკლედ ჯიგრებო, გორელებო, კახელებო, ხაშურელებო, კასპელებო, თბილისელებო, მნიშვნელობა არა აქვს, გაიგე? ვინც ხართ ბიჭო, ჩემი ძმები ხართ, ჩემი გამომწერები, თქვენ გენაცვალეთ გულში. ჩემ გვერდზე იქნება ბევრი ციკნის დაკვლაი, ოციანების გახსნაი, პური ჭამაი, ტაშბანდურაი და მთელი ამბები. აბა გემშვიდობებით საუკეთესო სურვილებითა. მომავალ შეხვედრამდე.